მოგესალმებით პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგზენებისთვის. ამ განცხადებას მე სერიოზულად ვერ აღვიქვამ, როგორც 4 ლარიან პენსიას. იმიტომ რომ ჯერ მან კარგად თქვა გაპრეზიდენტების შემთხვევაში, რა რისი შანსიც მე ვფიქრობ ძალიან ცოტაა და როგორ შეიძლება ეს აღვიქვათ სერიოზულად, როცა პრეზიდენტის კომპეტენციაში საერთოდ შედის ბიუჯეტის დაგეგმვა, ბიუჯეტის კორექტირება. ეს რა მნიშვნელობა გქონდა სპორტი თუ ისე უშვილი 400 ლარიან პენსიას. ეს არის ჩვეულებრივი ტყუილი. და უბრალოდ რა არის ციცუდი? ის რომ ამაზე ადამიანი საუბრობ, რომ თურმე სპორტის ბიუჯეტი არის ფუფუნება, დღევანდელი არსებული ბიუჯეტი. ფუფუნება ის რა არის? როცა ჩვენ სავარძლებში დავჯდებით და ჩვენ წარმატებული სპორტსმენების წარმატებას უყურებთ. თუნდაც აგერ 2 დღის უკან გავიხსენოთ რამხელა წარმატებებს მიაღწიეს ჩვენმა სპორტსმენებმა. აი ეს არის ფუფუნება, როცა ჩვენ შორიდან უყურებთ ამას, მაგრამ მისი განცხადება არის საერთოდ სპორტსმენების და სპორტული სამყაროს შეურაცხყოფა არის. იმიტომ რომ ჩვენ თუ დავფიქრდებით ვინც იცის ის უფრო ძალიან კარგად გამიგებს, ვისაც თავის თავზე აქვს გამოცდილება. ამ სპორტსმენების წარმატება საყურებლად ძალიან ადვილია ფუფუნება, მაგრამ ამ წარმატების უკან რამხელა შრომა, რამდენი შრომაა ჩადებული და აი ამის არ დაფასება და ის რომ თურმე ამას ბიუჯეტი უნდა დავაკლოთ და ეს არის სისულელი თუ როგორ გააკეთა სულელური ხარჯი უწოდოთ ამას, ეს არის მთელი სპორტის სამყაროს შეურაცხყოფა. თუმცა ბეისბოლზე და ჰოკეიზე საუბარია და საფეხბურთო გუნდებზე ზოგადად სხვები არაფერი. მოდით მე ერთ რაღაცას ვიტყვი კიდევ. საერთოდ არსებობს მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაცია, ვინც თავად ყველამ, რომელიც პირდაპირ მოუწოდებს განვითარებად ქვეყნებს, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის განვითარებაში ჩადონ ფინანსები, ხო? აგერ მაქვს ამოღებული კვლევები, სადაც პირდაპირ მოუწოდებს, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია განსაკუთრებულად განვითარებად ქვეყნებს ურჩევს სპორტისა და აქტიური ცხოვრების პოპულარიზაციას და განვითარებაში ინვესტიციების ჩადებას. ეს მიზანი ქონდა ის, ალბათ ადამიანებზე გათვლილი, როგორც აი 400 ლარიან პენსიას კიდევ მოუშვილებ, გათვლილი ქონდა, რომ ხალხმა გონია მას, რომ ხალხი მითხო და უჭერს მხარს, რომ 400 ლარიან პენსიას გაზდის პენსიას და 400 ლარი იქნება სპორტს მოაკლებს და ჯანდაცვას მიხედავს. ჩვენ და სამწუხაროდ არსებობენ გაჭირვებული ადამიანები ჩვენ ქვეყანაში, რომელსაც ჭირდება დახმარება, ხო? თუმცა დღევანდელი ჯანდაცვა რო არის? საქართველოსი ესეთი, მე მგონი წინაწლებში არ ყოფილა, ამაზე ყოველთვის თანხმდით, ხო? ჯანდაცვა მიზანი თავად რო კითხოთ, ალბათ ვერ გიპასუხებთ მიზანი რა არის. თავად მას რო კითხოთ, ალბათ ვერ გიპასუხებთ მიზანი რა არის. თუმცა მე ვფიქრობ, მე შემიძლია დავარქვა ესეთი რაღაცა. 2012 წელს ჩვენმა სპორტსმენებმა აირჩიეს მართალი გზა და დაუდგნენ იმ სიმართლეს გვერდში, გარკვეული ნაწილი და უმეტესი ნაწილი და ამას შევაფასებდი, რომ ჯანსაღი და ჯანმრთელი ცხოვრებით მაცხოვრებელი ხალხის ეშინიათ მათ. პირდაპირ შემიძლია თქვა ეს, ჩემი მოსაზრებაა. რადგან 2012 წელს ამ ხალხმა ერჩიეს სიმართლე და ისინი ყოველთვის ირჩევენ სიმართლის გზას. აი ეს შემიძლია დავასახლო მიზნით. სხვა აი რა შეიძლება კონფლიქტი სპორტის ანუ საუბრობს, რომ ჭირდებათ იმ ტონი, რომ აკმოსება იმ ტონს არჩევნებში შეიძლება შემოქმედი. და სპორტი და პოლიტიკა, რამდენად არის დღეს გავლენების განთავისუფალი სპორტი? მე გახლა ვარ სპორტსმენიც ვიყავი, ეხლა ფედერაციის ხელმძღვანელი ვარ და მინდა გითხრათ, რომ 2012 წლის შემდეგ სპორტი საერთოდ არაპოლიტიზირებულია, თუმცა ყველა სპორტსმენს აქვს იმისი უფლება, რომ იყოს თავისი შეხედულება დააფიქსიროს ამა თუ იმ პოლიტიკოსის მიმართ, როგორც ყველა პოლიტიკოსს აქვს იმისი უფლება, რომ უგულშემატკივროს ამა თუ იმ სპორტსმენს. არანაირი პოლიტიზირებული დღევანდელი სპორტი არ გახლავთ. მოდით ერთ განმარტებას გავაკეთებ ესეც. 2007 წლიდან 2011 წლამდე არაოლიმპიურ სახეობებში და 2007 წლიდან 2014 წლამდე ოლიმპიურ სახეობებში მსოფლიოს ჩემპიონატზე ოქროს მედალი არ გქონდა. მინდა გითხრათ, რომ მაგერ 2 დღის უკან ჩვენ ქვეყანას მარტო ერთ დღეში 10 ნოემბერს 3 ოქროს მედალი აქვს მსოფლიოს ჩემპიონატზე. ეს არის სამბო, ეს არის ფეხბურთი და ეს არის
კალახაძე. აქ განსხვავება სხვა ხედავთ. მე მაქვს წამოღებული თქვენ ჟურნალისტებს დაგიტოვებთ და შეგიძლიათ გააშუქოთ მე მაქვს წამოღებული კვლევები თუ რამხელადია გაზრდილი იგივე ჩვენი სპორტსმენების შედეგი საერთაშორისო სარგებლზე. იგივე თუნდაც ჩართულობა ჩვენი რა 2012 წლამდე რამდენი ადამიანი იყო საქართველოს ჩართული და დღევანდელ დღეს რამდენი ადამიანია ჩართული, ხო? ჩვენ აქცენტებს ვაკეთებთ იმაზე და ჩვენი პრიორიტეტია ჯანსაღი ცხოვრების წესი დავნერგოთ. პირდაპირ გეტყვით, ეხლა მე რო გავივლი და ხედავ ასე ეზოს ტრენაჟურებს რო ეძახიან ასაკის და მივხედავთ იქ პატარა ასაკის ადამიანები, ხანში შესული ადამიანები, მე მახარებს ეს რომ ყველა აქტიურად არის ჩართული, ყველა შესაბამისად ვარჯიშობს როგორც შეუძლია. ჩვენ სამამისოდ ვაკეთებთ, მინდა გითხრათ, მინდა ევროპული სტანდარტები დავნერგოთ, იყვნენ წასულები, რაზეც მუშაობს საკრებულო, რაზეც მუშაობს მერია, პარლამენტი და მთავრობა და იყვნენ წასულები, სადაც გვაქვს ესეთი მოდელი ჩამოტანილი მულტიფუნქციური ცენტრის. და რაზეც მინდა ხაზი გაუსვა, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, უფრო სწორედ რომ ეს უნდა იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი, ყველა ოჯახისთვის და ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს აქ მოხვედრა. პირველი ამის მშენებლობას უკვე ვიწყებთ და დაიწყება დიდიღომში და დაიწყება ვარკეთილის ტერიტორიაზე. ეს ითვალისწინებს მულტიფუნქციური ცენტრი, როგორც აუზებს, ასევე სტადიონებს, ასევე საჭიდაო დარბაზებს, ბატონო? ეს ცოტა პატარა არის, კი, გაიხსნა, ცოტა პატარა, მაგრამ თქვენ ნახავთ ცოტა ხანში თუ ეს რამხელა შედეგს გამოიგებს. ალბათ შევთანხმდებით იმაზე, რომ მასობრივი სპორტი აუცილებელია ჩვენი მომავალი თაობისთვის, რაც შემდგომ უფრო პროფესიონალურ სპორტის შედეგებსაც გაზრდის, ხო? მე მოგახსენებთ თქვენ თუ რამდენი ხანი ჩვენ არ ყავდა მსოფლიოს ჩემპიონი, რაც კატასტროფა მინდა გითხრათ და მას შემდეგ ერთ დღეში იყოს, აღარ მოუყვები თუ რა შედეგებით ამაყობთ დღევანდელ დღეს და ერთ დღეს, მარტო 10 ნოემბერს, ორი დღის უკან, რაც უკავშირდება, სამი მსოფლიოს ჩემპიონი ყავს და წლების განმავლობაში არ ყავდა. ეს მულტიფუნქციური ცენტრები კიდევ ერთი ორად გაზრდის აი ამ შედეგებს და აი ამის შემხედვარე უნდა ვთქვათ, ამის შემხედვარე უნდა ვთქვათ, რომ თურმე სპორტის ბიუჯეტი უნდა დავაკლოთ. კი არ უნდა დავაკლოთ, უნდა გავზარდოთ. მთელი მსოფლიო მიდის ამ მიმართულებით, ამას კოლეგები ადასტურებს. მთელი მსოფლიო მიდის იმ მიმართულებით, რომ სპორტში დახარჯული თანხა ჯანდაცვაში დახარჯულ თანხებს ამცირებს. ჩვენ რა გვინდა, რომ ჯანმრთელი ადამიანები ყავდეს თუ სამკურნალო ადამიანები ყავდეს? სულად არ გამიგოთ ეს ნათქვამი, გვირჩენია ალბათ ჯანსაღი და ჯანმრთელი ადამიანები ყავდეს და სპორტის ბიუჯეტი გავზარდოთ და არა ჯანდაცვის ბიუჯეტი, ხო? რასაც აგერ კვლევები ადასტურებს, რომ ეს მთელი მსოფლიო მიდის ამ მიმართულებით, ჩვენ საწინააღმდეგო მიმართულებით უნდა წავიდეთ. მადლობა თქვენ. და მინდა კარგი განწყობით დავასრულო, მინდა ეს შედეგი მიულოცო იგივე სამბისტებს. მე მინდა გითხრათ, რომ აგერ მიულოცო პირადად ლაშა ტალახაძეს, მის ფედერაციას, მიულოცო იმ გოგონას მუფარიკავის, რომელიც საქართველოს მსოფლიოს ჩემპიონი გახდა და მოგახსენებთ, რომ მოკრივეები არიან ევროპის ჩემპიონატზე წასულები, ასევე მოჭიდავეები არიან და წარმატება უსურვო მათ.